Gasul kirasam gaigebdit rom mamakatsi romelits daajarimes ozurgetshi vashts tlida kuchashi danit Andrus patrulma gamoiera gadaiqana specialur organoshi da 200 larit daajarima esegi chemtvis es iqo rogori momenti itsi ro adamians romsats ar sheudzlia vashlis esa tavisobla chakbechan mokbechan ragatsa nu sheetsada ro ragats kulturulad gaetala da ragatsa suaru fikria imaze ro es dana sva miznit gamoeqenebi kho datsunebuli var tvens magashi magram ari kanoni romlits ratkmonda upro mkatsrad uqurebs sagitxs საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში თუ ქუჩაში რამდენად შეიძლება ცივი იარაღის ტარება ამისი გარკვევა დღეს ჩვენ გვინდა მაგრამ მანამდე რამდენიმე დღეში აი ამ ამბავს რომელიც ონისემ გაგვახსენა ანუ გასული კვირის დასაწყისში საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მეორე მოსმენით განიხილა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევთა კოდექსში შესატანი ცვლილებები რომლის მიხედვითაც ცივი იარაღის ტარებასთან დაკავშირებით სანქციები გამკაცრდება კანონპროექტის თანახმად ის ვინც საზოგადოებრივ სივრცეში ცივი იარაღით იქნება წარმოდგენილი 200 ლარის ნაცვლად უკვე 500 ლარი დაჯარიმდება და იარაღიც ჩამოერთმევა ცივი იარაღით გადაადგილებას დაჯარიმ მება მოყვება ქუჩაში, ეზოში, სკვერში, სტადიონზე, პარკში, საგანმანათლებლო დაწესებულებაში, სასამართლოში, აეროპორტში, თეატრსა თუ კინოთეატრში, საკონცერტო დარბაზში, კაფეებსა და რესტორნებში, ყველა სახის საზოგადოებრივ ტრანსპორტში, რკინიგზის სადგური იქნება ეს ავტოსადგური თუ სხვა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები მოკლედ. ცივი იარაღის ტარებისთვის პასუხისგებლობის გამკაცრება მოხდება არამხოლოდ ფულადი სანქციების გაზრდის კუთხით, პროექტის თანახმად მისი განმეორებით ჩადენა ადმინისტრაციული პასუხისგებლობის ნაცვლად უკვე გამოიწვევს პირის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ალექსანდრე დარახველიძის მოხსენებიდან გაირკვა ისიც, რომ ცვლილებების თანახმად ცივი იარაღის ტარება გულისხმობს იმ გარემოებას, როდესაც პირი ისე ატარებს თან ცივი იარაღს, რომ ხელმისაწვდომი იქნება მისი დაუყოვნებლივ გამოყენება. შეგახსენებთ, რომ კოდექსის მომქმედი რედაქციით ცივი იარაღის ტარება გულისხმობს მხოლოდ ისეთი გარემოების არსებობას, როდესაც პირცივი იარაღი უჭირავს ხელში, მიმაგრებული აქვს ხელზე ან ინახავს სადმე ახლოს ტანსაცმელში. კანონის განმარტებებს ითხოვენ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მიზნით ცივი იარაღს იყენებენ, სპორტული მიზნებით, გასართობად, ბუნებაში თევზაობის დროს თუ ასე შემდეგ. ასეთი კითხვები კი აქვს ჩვენს თანაგუნდელს, იუმორისტ ვასო ფხაკაძეს და ოთო კიშინსკის, რომელიც პრესიზიული სროლის ფედერაციის პრეზიდენტია. გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა. მე მინდა დღეს გავახმოვანოთ. მე მინდა დღეს გავახმოვანოთ თქვენი კითხვები, რომლებიც აშკარად ითხოვს განმარტებებს, ხო? იმისთვის, რომ უკეთ იცოდეთ კანონი, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს სტუდიაში მყავს ორი სტუმარი, რომელსაც სულ არ უნდა იყოს კანონ დამრღვევი, მაგრამ უჩდება კითხვები და მეტი სიზუსტე და სიცხადე არ გვაწყენს, ხო? ასე დროს, როდესაც საუბარია კანონპროექტის მეორე მოსმენაზე, გასაგებია, რომ რაღაცები კანონი შეიძლება მალე ძალაშიც მიიღონ ან დაამტკიცონ და შესაბამისად უკვე ინტერესის სფერო იზრდება იმ ადამიანებისთვის, ვინც ცივ იარაღს და არა მარტო ცივს, თქვა სპორტული მიზნებისთვის თუ გასართობად და თავშესაქცევად და კოლექციის შესაგროვებლად მიმართავს და საჭიროებისთვისაც, ნინო, იმიტომ რომ მე მაგალითად მქონდა აქ პერიოდში დამქონდა პატარა ესეთი წითელი ვიქტორინოქსი, ვიქტორინოქსი, რომელიც მჭირდებოდა, ნამდვილად მჭირდებოდა ხან რისთვის, ხან და ხან იმისთვის, რომ მაგვიტონოს ბოდიში აქვს, კი, საჭმელი და მაკრატელიც აქვს, ელემენტარული რაღაც სამჭირდება, მულტიტუსი არის, გამოვალ მდგომარეობაში ქუ ან კბილის ჭყილიც აქ დაუშვათ, მაგრამ ეგ რატო აღვნიშნე ეს ყველაფერი? მე მიწევს მთელი დღე გარეთყოფნა, ხანდახან არ მაქვს იმის საშუალება, რომ მე შევიდე თქვა რომელიმე ისეთ დაწესებულებაში, სადაც მივირთმე, მე ყველაფერს ამით მომემსახურებიან, ამის სწრაფად უნდა გავაკეთო ყველაფერი. ამიტომ თეატრში მე არ მაქვს ამის დრო, ამიტომ მე უნდა მქონდეს თან ყველაფერი ის ატრიბუტი, რომელიც მე მჭირდება და რომელსაც მე გამოვიყენებ და ამ შემთხვევაში ის პატარა დანის ალისილი პირი, რომელიც ხან რას ვჭრი და ხან რას გამოვიყენებ. ამ შემთხვევაში ადამიანებს ბები მეორეა კანონი, ხო? აი რა რა წინააღმდეგობებს აწყდები ვასიკო შენ მაგალითად, ვასკა? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა, რომ ეს თემა ასე ვთქვათ განხილვაშია, მიხარია.
într-o mere gurțanu, actualul tchorebaz, vezi, că medzda otot, într-o guiuar, siarul libuniba și strola guiuar, nandiroba, se șemde, nu, nu, ce nu, este civil, dar nu, civil, dar se sruia, dar mere, uite, tu ce ai făcut. Anu, medzusta, dar uite, anu, civil, dar și gadi, dar nebisem, nici culeta, uite, așa, leva, pasri, tam schorevat. Anu, nebismeri, bai, tmi sarci, rog, condes, magalita, da ușuat. Romelii țari țuetiani, anu, isi țivierac și gadis, potri romelii ce mizile meți avigo s-a trăs Coca-Cola și egeți țivierac și gadis, anu, mschorevat de ea egeți, anu, concretul, ca să ghebiaru, ar ce izile, da vine cu spatul mare, da ghitros, botul zero, Coca-Cola și botul magram, nahe ce înșem treva, ozurge, ozurge, ci, Adamian, tlida, ozurge, ce mi-e bun, hot, ozurge, ci, vaș, tlida, anu, bile biaruț, obda, hels, anu, protezima coda, polițele mi vida, da, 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 anu, da, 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 ai văzut de dana gamovi cano an chantași condes jert chanta chantași arșegizia acum da gamovi nu știi că tu ar da gazareba ce te gat mai bine da mega gat acum anu legeti anu cu ar gat mai bine da ușa mesmi dana arunca condes jibeși amaze cu da tâmp de bit cuelam șobeli urta esare vici zâlim beuri sudi pacti moxta da categorul cine a de gor metro mitumete zara sultan jibeși edos dana magram David scot iki dan rom es dan ne bici de ba ne bismer bazro baze sarat sarunca șehuide ne metrostan, ჯაყვე იყიდება, მაშინ აქედან დავიწყოთ ამის აგზელო რომ ის არ უნდა იყიდეს ამ ჯაყვებს. ან ან რაღაცა პრევენცია, აკრძალვა, პრევენცია არ არის რა. Აგზავ აი აგზავ იმ დღეს იყო პიტბულმა უკბინა ძალიან სამცხარო ფაქტი მოხდა ბავშვს და მოდი პიტბულები აგზავდა. Არ შეიძლება ესე ყველაფერს აგზავლა. Მერე კატა დაჩხაპნის ვიღაცას მოდი მერე კატა აგზავლოთ. Არ შეიძლება ეს და ანუ რაღაცა კონსენსუსი უნდა მივახციოთ რა. Delta plan-ი რომელს ხო Delta plan-ი გადახდა ანუ რა რა ყველაფერი აგზავლოთ. ყველაფერი ისე გარდაიცვალა ვიღაც მანქანა აგზავლოთ მაშინ თუ აი ვერ ხვდები. Აი ეს აგზავლები არ არის სწორი მე ესე მგონია რა. იცი რა ჩვენ ხომ და გავიაზროთ რომ რას გრძალავენ. Ჯერ ისეთი მაყურო აუცილებლად უნდა აუხსნათ, რომ ჩვენ რასაკვირველია ცივი იარაღის პროპაგანდისტვის არ გადავწყვიტეთ დღეს ეს თემა. Უბრალოდ გვინდა გავიაზროთ იმ ადამიანების უფლებებიც, ვინც ამ იარაღს მოიხმარენ სხვადასხვა სამშვიდობო დანიშნულებისთვის. Საკვების გასაჭრელად მისაღებად, სათევზაოდ, რომელიც შეიძლება გჭირდებოდეს და ასე შემდეგ. Ეხა ერთი რამ მინდა მაყურებელს აუხსნათ. Რაც აქამდე ოთო არის ცნობილი, არის ის, რომ ცივი იარაღის ტარება შესაძლებელია, უფრო არა ადვილად ხელმისაწვდომ ადგილას. Ანუ არ უნდა გქონდეს ჯიბეში, არ უნდა გქონდეს სხეულზე მიმაგრებული, არ უნდა გეჭირო სხეულში, ხო? Ახლა სხვა ქვეყნებში ვიცი, რომ ხელის გაწვენაზეც არ უნდა გედოს. ჩვენთან აქამდე როგორ არეგულირებდა ამას კანონი? Შეგეძლო გადაგეტანე ჩანთით? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა, რომ ეს ამ საკითხით დაინტერესდით. Იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ხანია ბოასოსთან ერთად და კიდევ რომ მეგობართან ერთად მუშაობთ ამ საკითხზე, რა ვიცი, ზოგჯერ საჯაროთაც გვაქვს ხოლმე რაღაც ესეთი აქტივობები, რომ მე ხალხს დავაინტერესოთ და მეტად იყოს საზოგადოება ამ ყველაფერში ჩართული, იმიტომ რომ რა ყოველს ადამიანებს ზოგადად თვითონ შეხება არ აქვს იარაღთან, ძალიან გზნობიარე თემაა და გონიათ რომ აი რაღაცა იარაღიანი ხალხის აშიში და დანაც პროპაგანდას ვეწევი და ასე შემდეგ. Zogat, tu ცივი იარაღს ვლაპარაკობთ და ზოგადად არ ამაკ ცივი იარაღის კანონის, ცეცხლსრული იარაღის კანონის და კანონების უმრავლესობაც საქართველოს ჩვენ გვაქვს, როგორ ვთქვა, საბჭოთა კავშირის დროიდან დაგვრჩა მემკვიდრეობით ცუდი კანონები, ასე ვთქვათ რა, რომელიც იყო ბუნდოვანი ბევრ შემთხვევაში რა. Ცივი იარაღის ტარებას თუ ეხებით, დაახლოებით 10 წელია, 2013 წელს, 12 წელს თუ არ ვცდები, აკრძალეს ცივი იარაღის ტარება და დააწეს ეს ადმინისტრაციული ჯარიმა 200 ლარის ოდენობით. მანამდე არ იყო ესეთი ჯარიმა რა. Იმის მერე გავიდა დაახლოებით 10 წელი და ჩვენ არ ვიცით მაგალითად ამ შეზღუდვამ რაიმე შედეგი გამოიღო თუ არა, გადაარჩინა თუ არა ვინმე, რაიმე სიკეთე მოქცა თუ არა საზოგადოებას ამ შეზღუდვამ. დღეს გვეუბნება რა დადგა საჭიროება, რომ ეს სასჯელი გავამკაცროთ და 200 ლარი გავხადოთ 500 ლარი. Ну, არ ვიცი, ხა თუ მაშ 2012 წელს 200 ლარიც დიდი ფული იყო, შეიძლება იმაზე მეტი ვიდრე დღეს 500 ლარი არის, ხო? Რა შედეგი გამოიღო ამ შეზღუდვამ, აკრძალვამ, სანქციამ, არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ იძახიან, რომ აუცილებელია, რადგან დაატარებენ ამ დანებს.
კი ბატონო, შეიძლება ვიღაცებს შაუბნელის რახვები აქვს და ატარებენდანებს, მაგრამ ჩვენ ვიძახით იმას, რომ ეს შეზღუდული. არა, შეიძლება შაუბნელის რახვები არ ქონდეთ და ნუ ხა დადგენილია ისიც, რომ შეიძლება ადამიანმა აფექტურ მდგომარეობაში, თქვა თუ ადვილად ხელმისაწვდომ ადგილას ექნება ცივი იარაღი, ხო ვიცით ხა ესეც ამას არაერთხელ გვისაუბრია. Თქვა ეს დანა მოიყვანოს მოქმედებაში აფექტურ მდგომარეობაში, თქვა რაღაც სხვა მიზნით, ხო? ესეც ხო მე მინდა რომ მეორე მხარეც ჩანდეს რა ყოველთვის ამ საუბრებში, დიახ. Хода, ну, კი ბატონო, მე მოყვებით მაგ ლოგიკაში და ასევე მიყვებით თქვა კანონმდებელს, ვინც არის ინიციატორი ამ კანონის, მაგრამ იქ კანონში არის ხოთა შორის კონკრეტული გამონაკლისები, რა დროს შეიძლება რომ ვატაროთ დანა, ხო? არის ჩანთაში შეგვიძლია ჩადებული კონდეს, შეგვიძლია ნადირობის დროს, რაღაცა სოკოს შეგროვების დროს და ასევე ეროვნული სამოსის ტარების დროს, ხანჯალზე არის საუბარი. მაგრამ მე ვიცი არაერთი პრაქტიკა ვასოცირდება ალბათ როდესაც მაგალითად შეაჩერებს ადამიანს ქუჩაში კრიმინალური პოლიცია ან ვინმე სხვა ნებისმიერ პოლიციის წარმომადგენელი, ის უბრალოდ არიწყებს იმის გარკვევას, ადამიანი მართლაცოკოს შესაძლებლად მიდის თუ უბნის გარჩევაზე მაგალითად რა, აჯარიმებს ეგრევე და ნუ არც ეკითხება რისთვის გამოიყენებს, რაში ჭირდება, ვინ ამარ პროფესიით რა საქმიანობას ეწევა. Ну პრეცედენტი იყო ამის. აი ეს პრეცედენტები მაშინ არის, როდესაც ხელში უკავია. აი გეტყვით ახლა კონკრეტულ მაგალითს. არა, ამა ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგალითს, აი მაგალითს მე და ჩვენ საერთო მეგობარი არის ერთი. ლისის ტბას უკან ამხარეს არის ძველი დოსააფის სასროლი, სადაც ვისროდით ხოლმე, ახლა იქაც სროლაც აღარ შეიძლება და მე შევეხოთ მაგ საკითხსაც. კი ბატონო. ადამიანი მისული იყო, ადამიანს აქვს ცეცხლსასროლი ტარების უფლება. მისული იყო რომ სამიზნეები გაეკეთებინა, გამოსულიყო მანქანით მოშორები და ესროლ ამ სამიზნეებზე რა, ჭრიდა სკოჩს დანით, რა დროსაც მოვიდა პოლიცია და დააჯარიმა ამ დანის გამოყენების გამო, წაართოს ეს დანა და ნუ ჩამოართოს რა და დაუწერეს ჯარიმას 200 ლარიანი. ეს მივიდა, ანუ არ დაეთანხმა ამ სანქციას, ასე ვთქვათ, მივიდა სასამართლოში, გაასაჩივრა. მოსამართლემ დაადგინა ეგეთი რამ, რომ ადამიანს სადაც ადგილ სადაც შეიძლება ერთი ადამიანის კი მივიდეს, ის არის საზოგადოების თავშეყრის ადგილი და შესაბამისად აქ დანისტარება არ შეიძლება და დატოვა ჯარიმა ძალაში. იმის მერე გასული არის, არ ვიცი, დიდი ხანია, 7 წელი, 5 წელი ალბათ რა. ხო და აი ესეთ პრაქტიკას, აი ესეთ ცივცეს ტოვებს, ესეთი ბუნდოვანი კანონი, იმიტომ რომ შეიძლება იქ პოლიციელს მოეწონოს უბრალოდ დანა და უთხრას თუ გინდა რომ 500 ლარიანი ჯარიმა არ არაკეთებს იმის ეგეთ შემთხვევაში კი ბატონო, ყველაზე არა. იყო ეგეთ შემთხვევაში. მოდი მომეცი ხა ეს დანა ჩამოგართმევ და ამ ჯარიმას გადარჩევა, თქვათ. მასო, რა შემთხვევაში გზნობ ხოლმე შენ აი რაღაც პასუხისგებლობას და რა შემთხვევაში ფიქრობ რომ აი მე ხლა რომ მივდივარ სათევზაოდ ან არ ვიცი თქვა რა შემთხვევებში მოიხმარ იარაღს, ხომ არ ვარღვევ კანონს, იმიტომ მე ვიცი შენ ხარ ძალიან პასუხისგებლიანი ადამიანი და საერთოდ მინდა მაყურებლობაც იცოდეს რომ ეს თემა არის ვასოს ინიცირებული დღეს ჩვენს გადაცემაში სწორედ იმიტომ რომ არ უნდა უპასუხისგებლოს აქციელის მონაწილე გახდეს და იცოდეს მეტი განმარტებით კანონის შესახებ. გისმენ? იცოდე კანონი და იქნები დასრული, ძალიან მარტივია. ანუ მე ამ კანონით მე ვერ გავიგე, ბუნდოვანია, ოთოსთქმის არ იყოს. ანუ თქვათ, მაგალითად, ჩემი მეგობრის ქორწილია, ეროვნული სამოსი მაცვია, მე ჯვარე ვარ, დაუშვათ და ხანჯალი მიკეთი. ამ შემთხვევაში რას ვაგე? ანუ ტანზე ხომ აქვს ეს ცივი იარაღის. თავშეყრის ადგილი, ან ეკლესიაში მივედი, იქ ჯვარი დაიწერის, ან თავშეყრის ადგილი ხო არო? ანუ აქ პოლიციას შეუძლია მომიძიოს და მიწერო ჯარიმა თუ არ შეუძლია. არის სამოსის შემთხვევაში გამონაკლისები. ბატონო, ხელმისაწვდომი ხო არის? უცებ გამოსაყენებელი ხო არის? უცებ გამოსაყენებელი თან ხანჯალია, როცა შენ ვიქტორინოქსზე გაჯარიმებენ, ამ ხელა რაღაც კბილის საჭიროდე. და მეტრიანი შეიძლება რაშოს მივდიოდა ჩემ მეგობარი ზურა ბერიკაშვილი დააჯილდოვეს არ დააჯარიმეს 200 ლარით პატარა აი ესეთი გამოსაყენებელი მისთვის ძალიან კი ამ შემთხვევაში პოლიციელი სწორად იქცევა იმიტომ რომ კანონში წერია ასე ის კანონს იცავს ამიტომ გვინდა ჩვენ რომ გავერკვეთ ზუსტად რა და როგორ არის რა არ შეგვიძლია ამ განხილვას პარლამენტში ბიუროს მეწოვეყო თუ არ ვთებით კომიტეტ მოკლედ ერთ-ერთ განხილვას რა სადაც მაგ ზუსტად მაგ ეროვნულ სამოსზე იყო ლაპარაკი და იქ ამ ხდომის თავმჯდომარემ აღნიშნა რომ ეროვნულ სამოსიო ისე თავისუფლად ჩასასმელი ხო არ არის განსაკუთრებული შემთხვევებისთვის არის ანუ ესე გამოდის რომ ჩვენ ეროვნულ სამოსით ყველგან ვერ წავალთ დღეს მინდა რომ მოვიდე ჩოხით რომ სამსახურში მოსვლა ჩოხოსანი ხარ ხო ჩოხოსანი ვარ ან არა ხარ ჩოხოსანი და პატრიციო მოცეკვავე ვარ მოცეკვავე თელი 18 წელი მოცეკვავე რეპეტიციაზე დავდიოდი ფარი და ხმალი რომელიც არის მეტრზე მეტი არის შეულებიყოთ ხო დავდიო ბავშვები დადიან არასულწოვანები არავინ არ დამიზიანებია
როდესაც არ ჩარჭუგი, იცით, ქართული ცეკვა რა არჭოფო, ხუთი ხანჯალი აკეთებ, ხუთი აკეთებ. იჩეულები როდესაც ხანჯური ქვია. ხანჯური, კი ბატონო. ამ შემთხვევაში როგორ არის? ანუ ის რა პატრონმა როგორ უნდა გაიგოს, ხა ის ბავშვი, ნა 10 ცეკვას სადაც დაიჭერს იქ მეტროსთან, აბა ბიჭო, ერთი გააკეთებდი, მუხლზე დვაინოვი გამიკეთე, ჩარჭობა გამიკეთე. აბა, ან როგორ ან ყველის გამყიდველი რომ მივიგოთ ხოლმე ბაზარში და მომიჭერი ერთი ყველა პატრაზე რომ მოსერავს ხოლმე და მოგვაწვის დანისპირით, იმან რაკნას. Is such a inahosis dana. Am șeptuș canon în masă. Cel de ba. Cel de ba. Scoate jos bastri tu arari dana și urmă arda ca jarim. Sunt eu, ai stegan și în rața niște nirom, ciuleta, uidam, ragața, bastri da și unde. Egari, metrologii, da, standardizații, samsa, hulu, da, adgine, rari, civiara. Ei care, ho, e cea mai natolie, rasu, huti puncte, arim, cereli, ciuleta, ui, ba, scoleva. Cei hau, da, ho, scoleva. Tu dana este galesile arari, mașini și urmă arda, anu, și în moi egipt, este să mă clasă. Sunt eu, dana arci, este. Raudebi, ეხლა თან ცოტა რომ ვისმენთ მეთქვენ, ახლა არ გაწყვეტინებთ, იმიტომ რომ არ მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ დაინტერესებული ხართ, რომ იცოდეთ ზედმიწევნით კარგად თქვენი უფლებების შესახებ და იმაზეც რა შემთხვევაში დაარღვევთ კანონს და ვიცი რომ ფოკუსირებული ხართ ამ კანონს უკიდკიდებთ, ვერ იგებთ და განმარტებები გაკლიათ. აი დღევანდელი ჩვენი დისკუსიაც მინდა მხოლოდ ამას ემსახურებოდეს, რომ შევახსენოთ გადაწყვეტილების მიმღებირებს, არსებობენ ადამიანები, ვინც სხვადასხვა დანიშნულებით იყენებს იარაღს და რა თქმა უნდა კეთილის რახვებისთვის, ამ შემთხვევაში ჩვენ მათ ინტერესებს გამოვხატავთ მხოლოდ და მხოლოდ და აინტერესებთ რა პასუხისგებლობას უნდა გრძნობდნენ ამ იარაღის დარებასთან დაკავშირებით. ვასკა, მე გუშინ არაერთი სტატუსი ვნახე და კომენტარები ამ თემაზე. Mas é, não me lhe სოციალურ ცელებში და იქ იყო ასეთი ტიპის კითხვა, მაგალითად ერთი რომ ჩემი მეზობელიო დააჯარიმესო, აი ხო ჩანთი თუნა ატარო ეს CV არაყიო. ჩანთაში ქონდაო, მაგრამ მაინც დააჯარიმესო და ნუ მე მიდის გამოძიება რომ როგორი ჩანთა იყო და ხსნის რომ ბარსეტკა სწორედ ამბობ ასე ეძახი. ხო, ბარსეტკა ეს. შენ მოიხმარ ასეთ ჩანთას სწორედ, აი მაგაზე მეც ის ისე რო არის გადასაკიდებელი, ხო, წელი ჩანთები, ხო, ან ხარზე. და იყო ლაპარაკი რომ ისიც ხო ჩანთაა. კი. მაგრამ მაინც დააჯარიმდა, ანუ ესეც არ არის, ხო, ცნობილი ეს. არ არის, მე ხო შემიძლია პატარა ჩანთაში ჩავდო ეს დანა თუ დიდი ზურჩანთა უნდა მქონდეს. ანუ თან უყურებდა მინისტრის მოადგილე იყო თან, ანუ ძალიან ერთ-ერთი გამოსვლაში აი ლესეს ქონდა ზუსტად ეგ მომენტი მოჭრილი, რომ ეს სოციალური ჯგუფი ხო, ხო, ესე. კი, და ანუ სოციალური ჯგუფი წარი და დანებს, ანუ ლესავს, დანებს ბიზნესი აქვს, ადამიანს აქვს თავის ბიზნესი რა. კარგი იქნება მოდგეს რომ მოსულიყო აქ, მაგრამ რა ვიცი, მიზეზების გამო. ხო, წერდნენ რომ ვისაც ქონდა ეგეთი ჩანთა და ვინც ჩანთით ატარებდა, ისიც დააჯარა. ამ სოციალურ სოციალურ ჯგუფში იყო საუბრები იმაზეც, რომ ვთქვათ, დანა ხო არ უნდა იყოს შენიღბული, ანუ შენიღბულის კი არა, რომ არ ჩანდეს, უბრალოდ იყოს დაკეტილი, მაგალითად საიზოლაციო ლენტით, ხო, რაღაცა წებოვანი ლენტით გადაკრული რაღაცა, თითქოს ეს რაღაცა ფარია ასე დროს. არა, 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 ეს ნახეთ, ეხლა რა ხდება ჩვენ წერან თქვენ ახლანში დიარაღის მოყვარულები, ხო, ანუ ვისაც უნდა კეთილს ინდისერი პატიოსანი კანონმორჩილი ადამიანები ვართ, ხო, უმეტესობებს თანაც თქვენ შეხება ყველა ესე ანუ ყოველას უნდა რომ არ დაჯარიმდეს, არ მოყვეს აი ამ რაღაცა სანქციების ქვეშ იმის გამო რომ რაღაცა ვერ გაითვალისწინა. კანონმდებლის ლოგიკა აქ არის იმაზე რომ შენ ვინც გადაადგილდები ქუჩაში დაუყოვნებლივ არ კონდეს დანის გამოყენების საშუალება. ანუ რაღაც აფექტი მდგომარეობების დროს დანის გამოყენება გამორიცხოს. რომ შენ დაგჭირდეს 5 წუთი, 3 წუთი რომ გააანალიზო ეს შემთხვევა და მერე დაწყნავდე. ეხა მაგალითად თუ ჩანთაში შენახვის აზრიც ეს არის რომ თქვათ ზურგზე თუ სადღაც სხვაგან ზმეიკიან ჯიბე შენახული რომ გაქვს დანა დაუყოვნებლი ვერ აიღებ ამ დანას და ზუსტად მაგაზე იყო ლაპარაკი რომ დასკოჩილი დანის გახსნა არის ძალიან ძნელი. Tu კანონმდებლის ლოგიკა არის ის რომ შენ დანა დროზე ვერ გახსნა რა მნიშვნელობა აქვს ჩანთაში დიდი ხანი უნდა აფათურო ხელი თუ სკოჩის გახსნაზე იწვალობ ჩხილით ხო ანუ სად გადის ზღვარი სად ეგ არის ჩვენთვის ბუნდოვანი და მაგიტო გვინდა რომ გავიგოთ ზუსტი პასუხები რა სოციალურ ამავე სტომაზე რომელსაც ვიხსენებთ ჩვენ გასული კვირას ორშაბათს რო იყო პარლამენტში იაგო ხვიჩია იყო მე მგონი გამსვლელი კითხვა ქონა ასეთი რომ თუ ხო იგივე დროს დაახარჯავ ვიდრე დანას შემოხსნი ამ
să izolăți o lentă, îi trebuie să ai băvan lentă. Chiarato, mărșele vreau așe vătăru, anul că așa maura că devați să deputat ma xoist cu ni. Musazreba. Rugoria practica să zvargaret. Nu răviți, dar își fac cuvânt nevșut. Cu atât anunțe, bi să dați suplet și să zboiți obținând da interesul. Nu America și magalița de gores. Cu atât când ștăți mai este habise buric anunțe bie cum arăt. Mereu mă cheamă golul. Da, chiar bine. Da, chiar bine. Dacă chiar îți gătul dăm de anu, chiar nu trebuie bude. Anzi arună condes, chiar nu trebuie bude. Să nu gustă de gări. Ro, afectiv cum arăt obașii, cu iară iu anunța condes magalița să bargulșe an, schuagan ce a de bune magalița. Ari ștăți magalița, te xasi aici, răușe gătite dar bazani moi kilo de imiti iară. Problema are, iar ne-a venit. Europa sugerat că lana și magal, tai tkoi rața agnișnet multi, helsat scoibi, Victor Inoxis Dana, an ragat, se ti helsat scoibi, are tu libat civil ragat. Ai magal, tai multe funcțiuri, ramodenim helsat scoibi, tu acus, moțcobi la bază, mașini, are tu libat civil ragat, ai tu libat multe helsat scoibi. Lezermanis, heltu ce miruari, dar ragat, mogle, tari, e gheti, practic, britanici, idee, mgoni, ragat, tu pixat ori arag danas, mașini, dana, tari, tu libat, tari, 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 Dana Ratsari, magari tu imas sartarak, pixatori, da, arts, ci de bada, imit cazul, da, zene, pirikit, vigața de dart, mă rog, anizra, da, iket se bada, pirikit, ce nu mă gaci, titeps, da, amito. Ari, ragața practica, romelzez, șeileba, ragața, gadau targunotesc, anu nebida, ragața, veti, natalii. Ce aș la unda, mă, ca ai magaz usodi, o to, celan ha, so, ai zminit, mă rog, la paragod, zalian, tuliari, sau opa, schorebo, nimtebi, unda, ganu, ganu, schodef, anu, unda, vico de me, concret, ai magali, te ai. Soplepsi a avut, s-a zis, Adam e nevidian 6-6 elementarul. Pizda ce e meha, vanușa, roaie, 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 Că e ca de aici, aici, ar da ajarinul, de patronul, ver da ajarinul, dar unde vii de zustat? Canonii, robii, dar sunt robii de miras, varugă, ar da varugă, aia e gari. E care ce e, ca să strulet, tu ai nahsenet, autoda, este, ți-a să interesua, mitu proro, ma urbul sa mindea și vaxenorum, autoda, ce și înscrit, ar mod, când sa precizi ulis rolis federația, se hoi, sunt o speță pe ursa, autoda, ma mocle troa uxnat, ma urbul, rașim gomareus, cu ai federații sa kmianuba. Dar așa gîșlit chels, iar riscanoni, ma tu aris da uchet avian, rășeș orebebi cîrdebat cu un sport ca să vitare. Ei bătăm, ce e federația, zilita, este să cumene o sete, dacă bule zustis roli, tânu preciziul situa englezuri situa, dar modis da, ce e ca da tu de trei dacuit o vinar, ca dacuit tergune, mi tergune, dar cartul tău la fel care gătari tergune, ba an șeileva pidekit. Zilele de dama bună veliroare, ufru sa interes o schtis, tu gata să fie. Mi-a zustis roli. Zustis roli spre direcție, ca ibatana. Ese, ce e, dacă avem buliuart, shores roli, sniping it. Ce e, ne hlavu cu repsuri, cadreps, coini sportis. Vatare, șegi brebs, sakartvelus maștabit, schoada schoare regionși, da, ovelți liurat, tu gata, gama olind, holme, sakartvelus udzlire sportsmenem, scoac ratinge, da, și să vom să dam ratinge, bisa, da, complectebul gundi, sakartvelus nacrebi, asta tu Micau, Sartașerso, Șegi Brzeset, precedent cu Nagusta, și romsul plăcea campionat de Saprangeci, aveți tertemeti sportsmeni, tu armod genili. Ești pirul ligat la ico, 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 ești pirul ligat Iți trebuie să-ți spui, am avut o problemă cu ac, probleme cu ac, este cu tastari, ați ce înguișli, ce în sport, ești gamit, ai văzut ușli, schels, rogurt, tastat, ce și au niște beuri bundovane bari, da, martla, ce înguișli, ce înguișli. Concretul, Magalitad, ai sasroleti la hana agnișnet, sasroleti norme bis. Anu modul na rătci cu sasrule tis modul baze. Iho astrule de absolut nu liga ugonari răt soplios artet cu ca nașeri ca licenzi simon pobel sunda daie cum copilul bine xut metri ani betoniz gobe. Teli teritorii circulă de vasuari, cu internetul n-am copiat. Sasrule tis da ai titan alba tu câte se dașnis rogor șeile ba am copilul pus xut metri ani betoniz gobe șemu avla. Rotsa istru kilometri, bădui șoțe pe bătut kilometri zero rotsa istru.
წარმოიდგინე კილომეტრი, ანუ და გააკეთო ბეტონის 5 მეტრიანი ღობე, ანუ ესე და ანუ გაუმართლებელი ინვესტიცია. გაუმართლებელია პირდაპირ თქვა და ამიტომაც არ აღშენდა არც ერთი სასროლი საქართველოში 30 წლის განმავლობაში. Დღეს როგორც ვიცი ჩვენი ბევრი მუშაობის შედეგად შეცვალეს ესა ministris ბძანებით არის თორთები დარეგულირებული და ეს 5 მეტრიანი ბეტონის ღობე ამოღებული არის. Და ნუ შეიძლება პოზიტივის დანახვა ამ ყველაფერში რა, მაგრამ ეხა აქტიურად მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალ კანონზე, შეტანილია პროექტ პარლამენტში, რომელიც ითვალისწინებს მთელ რიგ ცვლილებებს იარაღის შესახებ კანონში რა. Და ეს ცვლილებები არის, ასე ვთქვათ, როგორ თქვა, ზოგი ნაწილი შეიძლება პოზიტივის დანახვა, ზოგი ნაწილი პირიქით ამკრძალავი არის და ჩვენ იარაღის კანონმორჩილ მოყვარულებს ყველანაირი აკრძალვის წინააღმდეგები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა არაფერს არ ვაშავებთ. ყველაზე კანონმორჩილები ვართ. ყველაზე თავაზიანები და ყველაზე არააგრესიული ხალხი ვართ და ამიტომ ჩვენ მეწინააღმდეგებით მოკლედ ამ შეზღუდვებს და რა ვიცი, ბევრი პრობლემაა, აი რელოუდინგი მაგალითად ცოტა ისეთი საკითხია, ბევრი ვერ გაიგებს საკუთარი ხელით, საკუთარი იარაღისთვის ვაზნის დატენვას გულისხმობს, რომელიც საქართველოში აკრძალული იყო აქამდე, უბრალოდ ზუსტად არ ვიცი დაკრძალული იყო თუ არა, მაგრამ ჩვენ ეჭვგვა რომ აკრძალული იყო და ეს ინსტრუმენტი დატოვებული ქონდა კანონდებელს იმისთვის, რომ თუ რამე სუდად მოიქცეოდით, ეგრევე გამოიყენებდა, ამოქმედებდა და დაგვჭირდა ამის გამო. საჭიროა ერთი კითხვა მაქვს ჩვენი საუბრის მიწურულს. ჩვენ ხო ვიცით, რომ სახელმწიფო ოფიციალურად გასცემს სურველებზე იარაღის ტარების უფლებას, ნუ რა თქმა უნდა, რაღაც გამოცდა ჩასაბარებელი ცოტა კი იცინიან ხოლმე იმ კითხვებზე, რაც იმ გამოცდის ჩემბავშმა იცის ზეპირა. 15 კითხვა არის და 15-ვე პასუხია. ანუ 15 კითხვა და უეჭველი 15 პასუხი. გამოცდაზე გვხვდება 15 კითხვა, რაღაც 1000 და არა, 15 კითხვა და 1000 არა, 150 იყო. იყო, ეგ იყო ზუსტად სანადირო იარაღზე, მაგრამ ეხლა გააკეთეს 15 კითხვა და 15-ვე პასუხი, მაგრამ ამაში, კაი, 15 კითხვა და 15-ვე პასუხი დავიზეპირე სწორი და უთხარი ჩავაბარე ეს სხვა თემა. მაგალითად, მივედი უპასუხი ამ 15-ვე კითხვას. მაქვს იარაღის შენახვის უფლება, პისტოლეტზე მაქვს ლაპარაკი. ანუ მე მივდივარ მაღაზიაში, მაძლევენ რაღაც ფურცელს, ამა და ამ დრომდე შემიძლია რომ ეს იარაღი მივიტანო სახლში, მაგრამ რა, არ ვაბარებ პრაქტიკულ გამოცდას. როგორ წარმოგიდგენთ, ხო, მართვის მოწმობა შეგვიძლია ჩვენ ადამიანს მივცეთ, რომელსაც პრაქტიკულად არ უვლია ავტომობილით. აი ეს არის. ამიტომ უნდა იყოს ბევრი სასროლეთი საქართველოსში, რომ ჩვენ მოყვარულები ვინც ვართ, ვიცოდეთ კანონი, რომ ვიყოთ დაცული და ელემენტარულად უნდა იყოს ამ რაღაცები აკრძალვები კი არ უნდა იყოს პირველ რიგში, მე ესე მგონია და ყველა ვიდეოს და ყველა ნობა ამას რომ ადამიანი როცა აბარებს თეორიულ გამოცდას, აუცილებლად უნდა ჩააბაროს პრაქტიკული გამოცდას. იმა უნდა იცოდეს სად, როგორ იდება, როგორ ხდება ჭიდის ჩადება და ასე შემდეგ. ვიცი მეგობრები, მე რომ აჩუქეს იარაღი და კარადის თავზე აქვს შემოდებული, ბავშვო, ისიც არის რომ სეიფში უნდა შეიძლება. მაგიტომაც ხდება ბევრი უბედური შემთხვევა საქართველოში იარაღი თუ გიყვარს და გინდა რომ კონდეს, აუცილებლად უნდა იყოს მასთან ახლოს. არა ისე რომ აკრძალული ხილია და კარადის თავზე იყოს მართლა შემოდებული. რაც უფრო ახლოს ხარ, უფრო მოტორიკაც ვითარდება, ტვინიც ვითარდება და უფრო ისეთი ნივთი ხდება, რომელიც ყოველდღიური მოხმარება შეიძლება იხმარო, როგორც ანუ მობილური ტელეფონი. არა, თან რაც თავარია, ხო თავდაცვის მიზნით გამოყენების უფლებით თაც ხო ხდება იარაღის ტარების მინიჭება, ხო? ხო არის ასე. არა, მარჩენია, მოკლელი არა, ტარებას გულისხმობ უბრალოდ იარაღის ყიდვის შეძენის უფლება, რომელსაც შესაძლოა თან ახლდეს თავდაცვის მიზნით გამოყენების ის უფლებაც, ხო? თავდაცვით იარაღი. და მაშინ თუ ამ იარაღს ვერ ფლობ პრაქტიკულად, ეხლა რა სავალალო შედეგი შეიძლება მოყვეს რომ დააპირებს? მართლა თავდაცვა რო დაგჭირდეს, ხო? ეს კიდე ცალკე თემა. მე მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ განუმარტოთ. ჩვენ დღეს იარაღზე არ საუბრობდით მისი პროპაგანდისთვის. ჩვენ საუბრობდით იმ ადამიანების უფლებების დაცვის კუთხით, ვინც ფლობს იარაღს, რა თქმა უნდა ფლობს სპეციალურ დოკუმენტსაც რომ აქვს უფლება შეინახოს, ხო, ტარების არა, შენახვის. შენახვის და თავდაცვის მიზნით გამოყენების შემთხვევაში და ასევე ფლობს ცივი არახს კეთილი მიზნებისთვის, თქვათ შეიძლება იყოს როგორც თევზაობა, რა ვიცი, პიკნიკზე წასულა. სოკოს შეგროვება ელემენტარულია. სადაც ბავშვები მიდიან და რაღაც. ხო, საზამთრო. ხო, უბრალოდ ითხოვს კანონი განმარტებებს და მე მინდოდა რომ ამ ადამიანების ხმაც გაეგოთ გადაწყვეტილების მიღებ ორგანოებს. რომ ასეთი განმარტებები თან დეტალური არის მნიშვნელოვანი საზოგადოების ნაწილისთვის.